არა, გაფრთხილება ერთია, მაგრამ რა ზომა მიიღე, ეგ მაინტერესებს. გამარჯობა. იქად გააპირონებ და აფრთხილებს რომ არ უნდა. არა, აფრთხილებს, მაგრამ შენ უნდა მიიღო ზომა. ზომა ეს არის რომ ეს დამკვირვებელი მოვიდა სიგნალი, რომ უთითებს ამომრჩეველს, რომ გამოიტანონ კაბინეტიდან ღია ბიულეტენი, რაც არის კანონის დარღვევა. ძალიან ვთხოვთ დააფიქსიროთ და მიაწოდოთ შესაბამის უწყებებს. მიაწოდეთ. დააფიქსირეთ, გამეორების შემთხვევაში ეს დამკვირვებელი უნდა გაძევდეს უბნიდან. ავაი, მიდი ეხლა დააფიქსირე. გავაფიქსირე მე დარღვევა. პირდაპირ მიზანმიმართულად აქ მყოფი ადამიანები გამოდიოდნენ, აჩვენებდნენ ესე, მე გაფრთხილებ პირველადი გაფრთხილების მიუხედავად და აქ მყოფი ადამიანები უწყობდნენ ამ პერმანენტულად ხელს. ბრძანდებოდა გამგებელი, რომელმაც დემონსტრაციულად გახსნა და ყველას მიუთითა, რომ შეეძლოთ უფლება ქონდათ ესე გახსნილი ბიულეტენებით გამოსულიყო და არა გამგებელი, არ ვიცი რომ არ ვიცი უფრო სწორად მისი ზუსტი თანამდებობა, ეს არის ბაღაშვილი ლევანი თუ არ ვცდები. ეს ბრძანდება მეორე დამკვირვებელი ბრძანდება მისი ძმა, რომელიც მიზანმიმართულად ცდილობს ჩაშალოს არჩევნები, აფრთხილებს ყველა შემომსვლელს, რომ მას უფლება აქვს გახსნას და გაღებული ბიულეტენებით მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ჩვენი მოწოდების, ჩვენი ორგანიზაციის მოწოდების მიუხედავად ცდილობს, რომ ჩაშალოს არჩევნები და აი რომ ნამდვილად ძალიან რთული სიტუაციაა ამ უბანზე და ვთხოვთ შესაბამის უწყებებს რეაგირებას, ასევე ვთხოვთ, რომ ყურადღება მოგვაქციოთ და დააფიქსიროთ ყველა ის დარღვევა. დამკვირვებელს უფლება არა აქვს მიუთითოს, რომ ღია ბიულეტენი გამოიტანეო. მითითებული გაქვს და ხალხია რომელმაც დაინახა. ნამდვილად მითითებული გაქვს. შენ ეგ არის ძალადობა სწორედ რომ მიუთითებ ვიღაცას რომ ღია ბიულეტენი გამოიტანეო. რაღა მერე არ უნდა მიუთითო. რომელი ძალადობაა და აძალებ ხელი მოწერილი და ხალხი არის ვინც ამბობს რომ შენ ეგ თქვი. აი მე ფული არ გამიხეთო რა. ამორჩეველი მოვდივარ. მე ჩემ ბიულეტენს ღიას გამოვიტან თუ არ არის ჩემი ნება. არ შეიძლება გაიგე კაცო გაიგე. კაბინეტიდან გამომაქ ღია გამოვიტანე მე თვითონ ღია ბიულეტენი, დავკეცებ გარეთ. შენ უნდა უგნები რომ ღია გამოიტანეო. არავისთვის არ მithქვია. გითქვია. არავისთვის არ მithქვია. არა. გითქვია. მithქვია, გეტყვი რაც მithქვია, შენზე კარგად ვიცი, დიახ. დაუცვავ. რო ეუბნება რომ დაკეცეთ და ისე გამოიტანეთ, მე ვეუბნები, შენ როგორც გინდათ ისე გამოიტანეთ, შეგიძლიათ ღია იყოს. თუ ღია აქვს ბიულეტენი გამოტანილი, ერთადერთი ბერკეტი, რაც შეიძლება კომისიის წევრმა ამ შემთხვევაში მიმართოს, მიმართავს ამომრჩეველს, რომ გაკეცოს ბიულეტენი და ისე მოათავსოს სპეციალურ კონვერტში. სხვა ბერკეტი არაფერი უფლება არ აქვს კომისიის წევრს რაიმე გააკეთოს ამ შემთხვევაში. გარდა იმისა, რომ მიუთითოს კიდევ ერთხელ. თავმჯდომარეს აქვს რამის უფლება მაგ შემთხვევაში? კომისიის წევრია თავმჯდომარეც და კომისიის ნებისმიერ წევრს, როგორც თავმჯდომარეს, ასევე მდივანს, ასევე ჩვეულებრივ წევრს, ასევე დამკვირვებელს უფლება აქვს, რომ მიუთითოს, რომ გაკეცოს ბიულეტენი. მიუთითოს მხოლოდ და მხოლოდ ამის შესახებ. ნახა ფაქტი, მოაწერა ხელი და გააძევოს დამკვირვებელი უბნიდან. დამკვირვებელი რატომ უნდა გააძევოს? იმიტომ რომ დამკვირვებელი მოუწოდებდა რომ ღია ბიულეტენი გამოიტანო. ამის შესახებ ღია ბიულეტენი, დიახ, მოუწოდებდა. კი ბატონო, მიმართოთ თავმჯდომარეს, თავმჯდომარე ვალდებულია გააკეთოს კანონის შესაბამისად რეაგირება მოახდინოს. მაგას ვიძახი. კი ბატონო, გეთანხმებით. გავაძევებთ დავაფიქსირებთ. აუცილებლად. კი ბატონო. მოვიწვევთ კომისიის სხდომას და სხდომა გადაწყვეტავს კანონმდებლობის შესაბამისად რა ზომებს მიიღებს.